დავბრუნდით მე-12 ეპიზოდით ვაშლოვანიდან საურელე პირობებში წერთ ამ ვიდეოს, დაკბენილები, განადგურებულები. აი აქ არის ლევან. და ნახოთ რა გამოვა. კახეთში წამოვედით ჯიპებით, შესაბამისად ვესაუბროთ ჯიპებს. ესე, ტადამ! როგორც ხედავთ. ოკეი, მოკლედ დავიწყოთ 214 ნაწილისგან შედგება ეს ლეგო და ვნახოთ რა გამოვა. სხვათა შორის დღეს ფაქტობრივად ანშლაგით უყურებენ ამ ვიდეოს. ძალიან ბევრი ადამიანი არის. დამსწრე საზოგადოება კადრს უკან თუ დადიან, ესე იგი, ყველაფერი კარგად მიდის. ცაბო ჩაწერაა დაწყებული, მიმდინარეობს, ასე რომ თავი ისე იგრძენი, როგორც საკუთარ სახლში. აუ, ეს ბოტოტა თითებისთვის. საინტერესო პროცესია. ხო. ტყეში, ღრეში. ინსტრუქცია არის ნუბებისთვის. ჩვენ პროებს საერთოდ არ გვჭირდება ინსტრუქცია. აი, მაშინ მეორეთი დაიწყე აწყობა. ბიჭო, მეორეთი რატო? ყველა ვიდეოში მაქვს აბსოლუტურად ისის. ჩეპე ერთგვარი რა. ეს პირველია. აი, რა ცუდია. გადაშალა, უყურე, გადაშალა. რა თქმა უნდა. აჰა, აი პირველში ხალხს უნდა ავაწყოთ ახლა. უმარტივესია. მთავარია სადმე რამე არ დაგვეკარგოს. აი პატარა ბავშვებიც გვიყურებენ. მაგარი ანშლაგით ვარ დღეს. ვერ ხვდები ავხელა კაცი, ლეგოს რატო აწყობს და და თან კოღოებს ვებრძვი. ესე იგი, ეხლა მყავს 329 გამომწერი, მე არ მეყოლებოდა. არა, არა, იყოს, აი იქ შევაგდებ, არ არის პრობლემა. წამოსვლისას 328 მყავდა, ეხლაც 328 მეყოლება ისევ. რა თქმა უნდა. შესაბამისად, აქედან რო ჩავალთ, ესე იგი, 6 ავტობუსი, გამომწერები მოგვემატება. ილაპარაკე. აი, თემოც გვესწრება. თემოს YouTube სახლს დავტოვებთ აღწერაში, გავაფიაროთ. გამომწერებმა გამოიწერეთ. ისევ გამოგვიწერე და დავშოვით ხო. რა რაღაცა იქნება. ღმერთი არ გაგვწირავს. აჰა, ოკეი, კეპკაც. კეპკა სად აქვს ეხლა? სუნი კაი აქვს და. მ. კეპი თუ გინდა ხამაკში მაქვს მოქცე. ბიჭო, არა, ამ კაცის კეპკა სად არის? აჰა, დააფარე. დააფარე, აჰა. ცოტა პატარაა ეგ და. ოკეი, ეს ანუ ძალიან ბევრ ფულს თან. არა, განა რა. ჩემ მუღამს ვისწორებ. ხო, არა. ეხლა ეს ღირდა სხვათა შორის ეხლა. ეს ღირდა 135 ლარი იდეაში. ამას დააკლა 20 50% და 50-ზე მერე კიდე 50 დავიმატე, ფაქტობრივად 25%-ად მაქვს ეს ნაყიდი. მაინც ბევრია. აღარ გამოდის ბევრი უკვე. რა ქვეყანა დაანგრიეს შევართ ნაცის დროს. კაპიკები ყველაფერი. სადაა ტელეფონი საჯანდაბიდანაა თუ არა სტიკერი არ გვინდა. აი ზვიგენის იწყება. არა, არა, ტელეფონი უნდა, თორე ზვიგენი ავაწყე ეს ზვიგენი აქ იყოს, რაღაცა პატარა ტელეფონი გვინდა. მ. კამ უკვე გაატანა ალაზანს. კაი, მოდი. მოდი აქეთ იდოს და ავიღოთ. მეგონა გოგო იქ იყო და უკვე ეკა არა. სამი. სამი მეორე მხარეს. აუ რა ნუბი ყოფილა ბიჭო, სათითაოდ აწყო. ბიჭო, რა თქმა უნდა. პროცესი ხო უნდა ვიკაიფოთ და. აი მიხელები. აი ესე უნდა აწყობა. ძმა, აი ლეგოს აწყობა. აი ესე უნდა აწყობა. სხვათა შორის ჩემ შორტებსაც თუ ნახავთ, მაგ წამებში აწყობ. ბას. რა არის? ტექნიკური ხარვეზი გვაქვს რამე? რა? რა? რა ხელის რა ნაწილი არ ჩანს? არა, აქ არც უნდა, აქ არ თუ არ ჩანს, არ არის პრობლემა. ეხლა დაქათვა მომიწევს, რა პონტია? იმ კადრს რომ მიფარავ, ეხლა მაგაზე უნდა ვიწვალო? ჩემზე უკეთესი ამ კადრში ვერავინ ვერ გამოჩნდებოდა. შენ გარდა. ეგეც არის ეხლა. სად წავიდე ბიჭო, აი კოღოები ძალიან გვებრძვიან. ოკეი. ესე, ესე. აი ეს ძალიან ბიჭო, საბოლოო ჯამში ძალიან კარგი ის გამოვა. მანქანა. ხო. დავიმატოთ. გავს, დიზაინით გავს ყოველ შემთხვევაში და ან ახალი Land Cruiser-ია, ან Land Rover. საავტორო უფლებების გამო სამწუხაროდ არც ერთი ალბათ რაღაცა ლეგო თორე ისე ცოტა ის, ცოტა ის. ხო რა. ღელე-ღელე. ეს ივლის მერე თავისით თუ ბიჭო რა არის იცი? აი იმაში თუც რავი იყო, მაშინ შეგვიძლია რომ ვატაროთ. რა უცნაურადაც არ უნდა ჟღერდეს. აქვე დაახლავე? კი. გასაკეთებ ადამიანს. კი. ლამის გადაღება ჩატარდა. ოკეი. აი ამაში არის სულ ერთი აა ეს და აი ეს აა აქ მწვანე. აა. უნდა ჰარი პოტერის. ვაშლოვანში თუ წამოხვალთ კოღოების საწინააღმდეგო რამე წამოიღეთ, აჯობებს. ხალხს ურჩიოთ. რა რას ლაპარაკობ აი ეს აა ისეც არაფერს. კოღოებისთვის რომ კოღოები ხო, მერე უნდა უყუროთ, ყველამ უნდა უყუროთ ეხლა. შეიძლება გამოგიცადო. შეიძლება არ გამოგიცადო. ხო. ცუდი ბლოგერი იწერს. შენი თავისი იმით ინტერესს. თუ თავის შეთანხმებით. ანუ ყველგან კოღოები რატო არიან? აი კადრში ჩანხარ, გადი. იყოს. მერე ესეც გადააზიარებს, კადრში ხო არის და რაღაც. გათაკაო რა. ყველას. არა, ხო, რა, ხო, წამ. აქ აი ბიჭო ინტერნეტი უნდა იჭერდეს აქ რომ მერე ეხლა გადავიდოდი იქ ფაცხებში, რაღაც სახლებში დავადგებოდი ხალხს, არხს გამოაწერინებდი. ვაიმე. როგორი დაკბენილი ვარ. რამდენი წალების გაძლება გიწევს იმისთვის, რომ იმისთვის რომ არავინ ნახოს ვიდეო. ხანხანზე კონტენტი მიიტანო. და არავინ ნახოს. აი, ამაზე ვამაგრებთ ფრთებს ჩვენ. გავასწორო. მოიცა. აი ეხლა ოკეი. ეს ნამდვილად შენი პროექტი ექნება. 125 ლარს დახარჯებ. არა. ასეთ პატარა ლეგოსეტში. გადავუყან. მე აღარ იქნება. არა. 125 არა. ეგ გაყავი 4-ზე. რო დალაგდება მერე აზრი აღარ ექნება. რამდენია? 136 რო გაყვა 4-ზე. მითხარი? ეს რა არის? ეგ ხუთია. მაგდენის ანგარიში რო იქნებ წოდებ იუთუბერობა კი არ დაიწყე. ანუ ერთი გაგიმართლა ბიჭო, შეიძლება ბლოგზე შენც მოხვდე ჩემთან. ხო. მე მათემატიკაში უძლიერესი ვარ. ესე. მე იქ. აა შენ ის რო დაიწყე ეს კადრი როგორ იქნებოდა. ო ო ო აა აუ ნეტა ეხლა ეს მალე მოვრჩი ამის საწყობა რომ აი ამ კოღოებს დავერიო. მეტი არ მინდა არაფერი. მე თამაშინები დააწყო. შემდეგ ვიდეოში. თამაშინები დააწყო შემდეგ ვიდეოში. აი კაცი რო პახმელიაზე მიდის მეორე დღეს სამსახურში და ოღონდ დღეს გადარჩე ღმერთო და მეორეჯერ აღარ დავა ზუსტად ეგრე ვარ რომ ოღონდ ეხლა ავაწყო და მეორეჯერ ესეთ ბუნებაში კი, მაგრამ ესეთ ეში არა. აა. ვიცი, კოღოებზე გაბრაზებული ხარ, მაგრამ ყველა გაბრაზებული ვართ კოღოებზე. სხვა გზა არ არის. სხვა გზა არ არის. ვეგუებით, რომ კოღოები არსებობენ ბუნებაში, სხვა გზა არ გვაქვს.. ოკეი. ეს ესე. ჩქარის ას. ესეც გაკეთებულია. სპიდომეტრი დავამატოთ. ვახ. და ოთხი ცალი ეს. ოთხი ეს ადამიანების დასამატებლად 1 2. და თან ლეგოს აწყობისას ვერაფერზე ვერც ლაპარაკობ, ვერც კამერაში ვერ იყურები. საყურებლად არის ძალიან ცუდი. შეგიძლია სიმღერა ჩაწერო. არა. არა, არა. დამასტრაიკებს YouTube-ი. გამანადგურ. არა, არ ღირს, მენდეთ. ერთხელ დავადე რაღაც მუსიკა და ეგრევე დამასტრაიკეს. უეჭველი კამერას ეს ტიპი რა უნდა ეგრეს. გასაკეთე ძმა, თან ეს. მაგარია სავო. ძმა. რა მაგარი სიტყვა. ადგილ ადგილ რო იფხარ რა, ის პროსტო მაგარია ძალიან. სავო. ჰა. ოი. სახეხირო როგორ იმით უნდა იქნას. თქვენ ხო იცით რომ ეს არა აქედან არაფერი არ ამოიჭრება საერთოდ. გამომდინარე რომ მე მყავს უამრავი მნახველი, ხალხს აინტერესებს. არა, არა, ხრაშუნს ვერ წაიღებს, მიკროფონები აქ მაქვს. მინარის ხომ უნდა აი. რაღაცა ხო უნდა იყოს. მაშინ მაგარია. აუ, იმენა. აუ. აუ, ჩემი ანაკომის სუპიც გადაიხარშა, მაგრამ არა, კაი ანაკომის სუპი იქნება. ოკეი, ეს დავამაგრეთ. ეს ეს არის უკანა მხარე? ხომ დააჭირე გამოფენაზე. ესე, არა, აქ სიცარიელე არ უნდა მოიცა. წოხებს. ახ. მაინც ეს და ამას, ხო, ამაზე. ვაიმე. თემო, შენ რამდენი გამომწერი გყავს? ერთი? არა უშავს. ერთი წელია ვაკეთებ. 328 გამომწერზე ავედი. ასე რომ არ უნდა დაეცე. მაგრამ 329 აგერ იქ არის. არიან, ხალხი არის. ესე იგი, ამ ტემპით 100 წელიწადში ავალ 3000 გამომწერზე. 3000 100 წელიწადში 30000 გამო წელიწადში უკვე დაწერს. ხო, 100 წელიწადში რაღაცა იქნება. რაღაც ფულს დაწერს. ფულს დაწერს, ფულს დაწერს. ხო, გახსოვდეს რომ მხარს არ მაინტერესებს, მაგრამ გიჩერე. არის იმაში გავითვალისწინებთ რისი ფენდერები ბოლოსთვის არ ყელდება თუ რა? რები? ფენდერები, საბურავის ფენდერები. მანქანები არა. ეგრეა ხოლმე ბოლოს უყენებენ. ბიჭო, არა, აქ შეგვიძლია რა. ეს ჩვენი მანქანაა და როგორც გვინდა ისე ვაწყობთ. Land Rover-იც შემოსული. დაჟე შეგვიძლია რომ ეს ჩემი ბოტოტა თითებით, აი ესენიც რომ აი ესე დავაკრა ბარემ. ახი. ეს ერთი. ესეც. სხვათა შორის ზევიდან ხო არ გაქვს? აი შეხოს ექნება ლიგო. მე წინა მხარეს. აი ჩავჭერე. ღამით მქონდა სია ეს აქვს კიდე რა შეიძლება. ავოკადო არა აქვს. კაფე არა აქვს. გათლილი აქვს ტათბო და იმიტომ. ხო. ანუ ხვდები ხო ისინი ისიც გადავიდნენ. უფრო ცოტა ხალხი გიყურებს. არა, მთავარია მერე არხი გამოიწერონ. ადრე თან დავუძახი შენ ხო იყო. და საქმე რო კაია ხო? ამ მიკროფონი მაინც აქეთ მაქვს ორივე და. არა აი კადრს უკან აღმოვსდი შენ ხო? თაზო ეხლა მე მივცემ ბანერს, სადაც ჩემი ბლოგი წერია და ასე 10 წელი უკან ინარევ. აი. ეს იმ რამდენ ისე ცანოლი სპირტი ბოლომდე არ უნდა ჩამესხა გუშინ აშკარად. ოკეი, ამაზე მაგრდება. მინდა რომ თავისი სამასივე ფეიქ აკაუნტიდან მანქანა ჩაქერება. ან ეს კაპო. ოკეი. ერთი, მეორე. ესე. გვანცა რაღაცები გვაყდი რა. ბოლოდ მან ქართულს დავუშვათ. აი ეს ასე. ახ. ესეც ავაწყვეთ და ხო, წითელი თავი. ეს წინა ცხვირია, ან უკანა და აა. მოიცა, ამას როგორ ვამაგრებთ? ამაზე ეს, აი ტელეფონიც გამოჩნდა რო ვეძებდით. ეს ასე, ამას მეორე ხელში ტელეფონი უჭირავს. შემოსვლა შეიძლება. ძალიან კაი. არა. დადე, მე არ კი, ხელი, არ არის პრობლემა. აქ. მერე ის არ აი რა ახ. ეს დავაკარით. ეგ არის კაროჩე, ეგ არის შვეიცარიის დროშა ამობრუნებული რა. ოკეი, კაი, ეს პატარა ნაწილები ამის ნარჩენებია და გადავდოთ აქეთ ცოტა ხნით. და ეს აწყობილი, ეს წინა ცხვირია, რომელიც შეგვიძლია მივამაგროთ. კი, წინა მხარე დასრულებულია. ოკეი, ეს ცოტა ხნით გადმოვდოთ აქეთ, აქეთ. უკანა მხარე, ესეც. ეს შედარებით მარტივი არის. ჯერ ბორბლები ავაწყოთ. ძალიან ბევრი კოღოა საშინლად ტკივნეულია. ამდენი კოღო რომ აი თვალსა და ხელს შუა რა. ეგ რა დროს გართობა და რაღაც სისულელეებია მათ სადე. ხალხი ვშრომობთ, წვალობთ აქ. ოკეი, კაი. თავი დავუმაგროთ. თმები. არა. აბრაზებული წყალი. ჭიქა თუ გაქვს ყავაც. თაზოს ვერ წამოვაგებდი უკვე. აი. ოკეი. ესეც. კაი. ახლა გავაგრძელოთ ეს პლატფორმა. ოკეი. ვარშავაში პირველად იყო რომ გამიღვიძა შედარებით ადრე სხვათა შორის. რომელზე გაიღვიძა? რომლის ნახევარი. პირდაპირ ჩაწერის დროს მოკლა კოღო ადამიანმა პირდაპირ. თვალსა და ხელს. რომელიღაცა კოღოს მოუკლა დედა ან მამა. მივა სიკვდილე არ მაქვს პრობლემა. არ მაგარი იქნება. ცხოველთა ცხოველთა დაცვის ორგანიზაცია. ჩემი აზრით ეგეთი რაღაცეები საერთოდ არც უნდა არსებობდეს ბუნებაში, აი. რაღაცა. ბიჭო, რა არ იცი, მაგას კი ვიტყოდი, მაგრამ დამიჭერე. ძალიან ჯერ ისედაც 328 კაცი მიყურებს და ეგ YouTube დამასტრაიკებს. ავტომატურად. ფულს წერს. ესენიც არის. ვაიმე. ოკეი, ეს. აა. ვაიმე. მე ცოტა აზროვნებდა ისიც და საბოს ჰქონდა რაღაცები, რა ჰქონდა წამოღებული ქაღალდები და მიაიწერება და იმის ხოლმე არ მიდიოდა. ანუ რომ ცოდნილს რო არაფერი ნახოთ ახლის ფოთოლი ვერ დაწვა. არ მიდიან? ჩვენ არ ველოდით, რო? ვა, ნახე უკვე მანქანა აწყობილი. კი. საბურავებიც არის. აქ არის შუშა არის. მეორეზე გადავედით უკვე? აბა. დამასველი ყოფილა თან. Emergency, აბა. არა. ეს მაიამის სამაშველოს მანქანაა. ეს სპეციალურად რო ის რა ქვია, აქ რო დაგვჭირდეს, მერე რო გავუშვათ, აი ის ახალი ფილმი რო არის, რედვანი. კი არა და Project Ready. აი მანდ რო არის დუეინ ჯონსონს რო ის უკეთია ხელის რაღაც რო აცოცავს. ეგ გაგვაქვს ეხლა საჩალიჩო, თორე მანქანა გვაქვს და თავად. არა, არა, ჩემგან განხილველი არ გამოვა. კაპუჩინო კოღო. ხორციანი ყავა. აი, წაჯანტება. აა ეს ერთი, ესეც მეორე. და აქ. აი ეს ვიდეო გავარდნი. კი, კი. ანუ ინტერესის გამო მაინც ნახავს. მე რა გამოვა? მე იქ მოგნიშნავ ალბასთან ერთად ფოტო შენ და რაღაცა იქნება. ხო? არ არის პრობლემა, სულ ჩემები არიან ყველანი. კაები. და მე ამ ლაპარაკს გადავადებ მუსიკას. არა, არა. მაგდენს რა იწვალებს? თან რატო? მაინც არავინ არ მისმენს და რა აზრი აქვს? წითლები. მთელი მაშუქი, ოკეი. საბო შენ მორჩი გადაღებას? თუ აშლა უნდა აიღო. რა მქონდა რა. გაღვიძება რაღაცეები. არ შეგცივდა? როცა თავიდან იყო ის რომ ზემოდან გადავიფარე და ამას ხო ძალიან პატარა მატერიალი და უფრო მეტად ძალიან მიბერავდა რა. მე ეს ნაწილი გავშალე, ჩავწერე შიგნით და ბიჭო, კოღოები არ შემოვიდნენ ისე? რანაირად ამხელა ბადენა. ეგეც არის. ეს გვაქვს, ესენი არის ანტენები. შევიცადეთ შეჩენება. ფოთო დრეი. არაფერი არ არის კაი. ბავშვები არა რა. ეგეც ორი წუთი ორი წავიდა. მართლა ეგეთი რა დახარჯავს ის ჩემ ბავშვობაში ესეთები არ არსებობდა საერთოდ. ანუ ჩემ ბავშვობაში არსებობდა რაღაც აი იმხელა კუბიკი. მეტი არაფერი არ იყო. სად იყო მრგვალი ფორმა არ არსებობდა საერთოდ. კაბინეტში და თუ რამე კუბიკები იყო, ყველა ჩვენ მიყვა. ამაშიც უყვარს. სუფი კაბინეტი მიყვარს. მე არ გადავდიოდი ბავშვი. ეს რა ტატუ არის ბიჭო? მოვგალე. მე დავიღალე მაგათი კვლით უკვე. გებია რომ გეულდება, მას ყველაფერს შეგირ, აი რა გინდა ბაღში რა, რა ის. მე მიტოვებდნენ მაღაზიის ავყიდვები. მე ბაღში წავიღე შლანგი რომელშიც ბენზინი იყო გატარებული და უნდა ავაფეთქო მეთქი ბაღი მივიღე და რაღაცა ბლოკი იყო გამოგებულო და შევღიღე ცეცხლი მოიკიდა რა ბაღი უნდა დავწამო. რევოლუციონერი ვიყავ. და მეგონა რომ ისე დაიწებოდა, კაროჩე მოეკიდებოდა ცეცხლი, მაგრამ ნუ ჩაქრა მერე. რა გავაკეთე. მაგარი კმაყოფილო იყავ. ბაღი ვერ დაწვა. სამსახურის ორგანიზაციები თავიდანვე არ მოვასწრებ. ესეც არის. აი. მაქსიმუმ 60 დიარო და გზაზე რო გადის იკაიფო. აქ რას ვაკეთებთ? 2 3 რო გაიგდება აი ეს სახე იქნება ბოლოს. არაფერი კმაყოფილება რო არ აქვს აი ეს სახე. რომელ სკოლაში სწავლობ? სკოლა. ინა კადრში ეს ვაჩვენოთ ეს. რაც რო თავს ვატეხავთ. YouTube არის ძალიან ის რა ქვია დაცენზურებული პლატფორმა რაღაცეებში და გამოხტებიან ეგრევე ბარნის უფლებათდამცველები და მეტყვიან რომ როგორ მოატეხეთ ბარნის თავი. ოკეი. აა. არა უშლის. მზეში არ არის. როგორ მაგრდება? სულ ცოტა ნივთები ყა დაგვრჩენილი მაგრამ აწყობის დროს ნაწილები გრჩება ხოლმე? კი. ლეგო აყოლებს ზედმეტად ყოველთვის, ოღონდ მართლა და? შეიძლება რომ ეს ესე იგი ბევრი შეგიძლია რა, აი მორჩე და. ნაწილები კი რაღაცა აწყო. აა ეს დავამაგრეთ, ესეთ გვაქვს. ესენი დავუშვათ. იმენა მალიბუს ისაა. ზემოთ ის აა კი, აი ხლა. აქ. არა, აქ. ეს ეხა ბანაობის მერე რანაირად აქვს ბიჭო? ეს იმაზე მაღალი გამოდის. ხო, მაგრამ საპოვნი აა, ამაზე ამაგრდებს, ნახებ რა. ვაფშე. ტექნოლოგია. ტექნოლოგია. და ის დააფარა. არა, რუსო, იმიტომ ხო, მე არ მოიშლებ ჩემ. ოკეი. აა, ეს მეორე მხრიდან არის ლუქი. აი ეგ იმიტომ რომ ქარმა რო არ ახატეს რა იმ წუთში. აქვთ, ნაფიქრი აქვთ. ნაფიქრი არის. კი. აა სერფინგი დაამაგრე. სერფინგის დაფება. ერთი, ორი, ამ. ხო, გეუბნებით, ერთს კი გამოდის საბოლოოდ. ოკეი, ესეც დავამაგრეთ, ეს გვაქვს. ეხლა აი ეს აა, ხედავ აქ ალაგებს რაღაცეებს, ესე იგი. ორი ცალი სერფინგი. ეს და ეს ჩავაგდოთ აქ. ნაწილები. ხო. დავაფაროთ. და მეორეში emergency ნივთები, ხო, საჭიროა? საჭიროა, რა თქმა უნდა საჭიროა emergency ნივთები. წყლის ბოთლიც, რა თქმა უნდა საჭიროა. აა ესე ვიყავ სამწვავე ესე. აქ შეგვიძლია რომ ეს ესე დავაფაროთ. აა, ხედა, ეს გადმოვწიოთ, ეს. ვა, ვა, ნახე. ტიპებმა რა, აი, რამდენი იფიქრეს ამაზე. აქ სადღაც რომელიღაცაში ხო, აი ამაში იყო ზედმეტები. ამას მერე ვაგროვებ ამ ზედმეტებს და აა ნაწილი თუ გაფუჭდა მერე დააყენე. ხო რა, შეცვლი რა. შეგიძლია სხვა ისინი გადააკეთო მერე ასე ვთქვათ რა. სხვა ლეგოები. საბურავები ავაწყეთ, დავაყენოთ. ეხლა ერთ ფემოსუბას თხოვ და ერთი ფოტოსესია მოუწყოს მანქანას და всё. ეხლა ავხადოთ. მაშინ იჯდებიან დაჟე? აბა ეს ლამაზად დაუდე ის. ჩემი კაი, всё, ჩაჯდა. Some people can. მოგეწონა კონტენტი? მე ძალიან მომეწონა. ზვიგენი სად მიდის? მაყურებლები არ ზვიგენი კაპოტზე დააკრავენ. ზვიგენს ალბათ დაიჭერს ვერ. აა ზვიგენი პროსტაა და მოდი სამაგრე ხო აქვს და მოდი ზვიგენი აი ესე დაუმაგროთ. ზევით იყოს, არის საშუალება და. აი ეს კიდე ერთი მაინტერესებს აი ამ ადამიანი ლეგოებს რო აწყობს, ეგ უფრო საშიშია თუ ნარკომანია? ბიჭო, უყურე, აი ეხლა გეტყვი რა. 90-იანი ბავშვები ვიყავით დაჩაგრულები. კი. სათამაშოების მაღაზიაში რო შედიხარ, ყველა გინდა, იმიტომ რომ შენ თავის დროზე მაგით არ გითამაშია. არა, არა, მშობლის გადმოსახედია თორემ მეტი ბიჭო, იცი რომ ეს კაია. ხო და შენ ბავშვს რაც აბედნიერებს, ის უნდა გაბედნიერებდე შენც ეხლა რა. რა გაიყვა? მოყვა მოტორი თუ არა? არა, მოტორი სამწუხაროდ არ მოყვა. მაგრამ მოტორიანი ძრავის აწყობაც მიდევს იმის, რა ქვია, მაკლარენის ჯიპის. შეგიძლიათ ჩართოთ ერთ საათიანია. ერთი საათი ლეგოს აწყობი, ბიჭო. ბიჭო, მოკლე ვარიანტიც მაქვს, მერე პროსტა დავჭერი და 18 წუთზე დავიყვანე და. არ ჯდება ბიჭო, ხო ხედავ, არა. იმაზე დააკარი ეგ კაპოტზე, ეგ აღარ დაეფარება. ზო, აი ესე. მაგარი დიდთავაქალი ყავს. დადა! ავაწყეთ. აი ეს ქალი ცოტა უყურე, ცოტა შიგნით შემოწიე და ცოტა აქ. всё. უძერსკესი ლეგოა, უძერსკესი.. ჩემგან ოკეია, ტაში მეგობრებო. ბრავო, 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 ბრავო. მე ჩაიწერე და ყველაზე დააგრე. რამდენი? 37 ხო. 37 წუთი დაიქათება, ერთი 30 წუთი იქნება დარჩება რა. მომისმინე, იუმორნეს ტაში რო დაადო ხოლმე. და ბიჭო არა ეგ არა. აი ეგ ძალიან არახელოვნურია და ეს ნამდვილი ტაში იყო. აი ეგ არის. კოღოებმა ძალიან დამკბინეს და. ცხოვრებაში რა არ მინახია, მაგრამ ლეგოს აწყობა პირველად ვნახე ვიდეოს თანდასწრებით. მაგრამ კარგია, მე მოწონა. ვაშლოვანში. მეც ხო არ ვიყიდო და რო წავალ ხოლმე. მოიცა ვაფშე კეთესი იდეა. ნახე ეხლა ეს არა, ეს ვაფშე ზევით დავაყენოთ და ოკეი, მოიცა ამას მივცეთ აქ პატარა ნარჩენები რო გვქონდა. მე როგორ გეძინა? ისა და ტელეფონი სად წავიდა? ვაიმე. არა, ხედა რა ანუ კი არ ჩაერთვა ამ საქმეში. ანუ ხო, დაინახა. თავი არ გაგიყავ რა. ნუბი ვარ ჯერ მე და. ოკეი. აი ესე შედარებით კარგი კადრია. კარგი კადრი გამოვიდა საბოლოოდ. კი შემჭამეს. მაგრამ მაინც კაია. შევხვდებით როცა ჩამოვალ. კიდევ გვინახია, კარგია, კარგია. კარგია, კარგია. ეს უნდა დაქათო, მერე მონიშნო ის ბატონი ზურა. კარგით რო შედის, ჩაპარიკვა. არა. აა წავედით. შეგიძლია დაქათო. დაქათე. ცაბო, დაქათე..